სალამი სულ ყველას. არა, არა, არა. ეს ის მისამრება არ არის, რომელიც ამ თამაშში გვჭირდება. Hello brothers. ნამდვილად ეს მისამრება ჯობია. დიახ, ვინც იცით და დარწმუნებული ვარ უმეტესობამ არ იცით. ეს არის Warhammer 40,000 თამაში, რომელსაც იმდენად დიდი ისტორია აქვს, რომ 2, 3, 4 ფილმი მინიმუმ გამოვა. გიგანტური ისტორიის თამაში, რომელსაც არა მარტო ფილმები და თამაშები, არამედ საკუთარი ფან-კლუბი და ცოტა გადარეული ხალხი ყავთ, კი, ნამდვილად. მოკლედ ვითამაშებთ ამ ბრუტალური სასტიკი და საკმაოდ მაგრად გამყურებადი ტიპით, კი, რომელსაც უჭირავს ხმალი ბენზოხერხი. საინტერესოა, ნამდვილად საინტერესოა და ნახოთ რა იქნება ჩვენი მოვალეობები, რა მოგვიწევს ამ თამაშში. პირველ რიგში რომ ეპიკურად დარბის მაგას ვხედავ. ხო, და მოგვიწევს აი ისეთი არსებების დახოცვა, რომლებიც წააგვანან ხოჭოებისა და დინოზავრების შთამომავლებს, რაღაც რაპტორს და იმას წააგავს. აი რაპტორს და ჭიასო შვილი ყოლოდათ. დიახ. ო, ჩვენი მთელი მოვალეობა წინ და უკან ვირბინოთ ეპიკური პოზით. აჰა, გასაგებია. არ უხოცავ ემატება სიცოცხლე, მადლობა. ხო, ანუ ვირბინოთ წინ და უკან ეპიკური პოზით. რაღაცა ძალიან მაგრა გამოვიყურებოდეთ და რაღაც ჭიებს ხოცავდეთ. საუკეთესო კომბინაციაა, კაი, გავიგე. ისე ჯერ უნდა გეჩვენებინა და მერე უნდა გებრძოლა ჩემთვის, მაგრამ კაი, არა უშავს. რაც არის ეგ არის, დი. ოუ. ტიპი რა ეპიკურად გამოიყურება. ცოტა ანიმე ბრძოლას კი გავს, მაგრამ არა უშავს. ოუ, ძალიან ანიმე ბრძოლაა, მაგრამ არა უშავს. რა არის, რამ გაგამწარათ? ესენი ჩინელების ნათესავები არიან, ცოტა ხანი თუ არ მოვარიდე და გამრავდნენ უცბად. ხო. რასისტული ჯოუქები არა უშავს. ეს რა არის? გასაგებია, ბანდი ხედება, არა უშავს. ხო, მაგრად მრავლდებიან, გამრავლების პრობლემა აშკარად არა აქვთ, მოდით. ერთს ურტყავ და 9 კვდება, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარი შეტევა. არ უარყოფ. რა დებილობაა, მოდი აქ. უ, რა კარგად მოკლა. ძალიან კაია, ყველაზე ძლიერი შენ რო ხარ. ეს რა დებილობაა, არ შემიძლია საცხოვრებლად შენ შევიდე? არა, არ შემიძლია. ოკეი. საით, აჰა, ჩამოვიდნენ. გიждები თქვენი დესანტირების სკილებზე. მოიცა, ეგ არ მომეწონა. ეს რა ვო? X-ი ეძებება. აა, X-ი მონიშნა, მაგარია. ცოტათი ადრე იყო მეგობარო. ეგრე, მოდი. ეს Mortal Kombat სტაილი ეხა, მიდი დავაი, Mortal Kombat-ის სტილი. გასაგებია, ყველაფერზე ჩვენება არ არის საჭირო. თან რა მაგარი პოხუისტი ვიღაცაა, ჯერ მაკეთებინებს და მერე მაჩვენებს, ესე გააკეთეო. დიდი მადლობა. ნამდვილად მეხმარები. რა იყო, რა გაგამწარა მეგობარო, დაინგე ცოტათი ეს კედელი. დავაი, ეპიკური სირბილი. დაჭაობებული ტანკი არა უშავს. რა მაგარი მოსასხამი აქვს. მომწონს ძალიან. გადახტომა ძალიან გიჟია, კაი. ერთ წელიწადში რო გადახტება, ეგეთი ნახტომი აქვს. რა იყო, რამ გაგამწარათ? ო, კაია. ეს კაია ეხა, იარაღი გვაქვს. შენ ძმაო, რას აკეთებ? სანარად იყავ. სტაბილურობა, სტაბილურობა. საით უნდა წავიდეთ? აქ არა. ხო შეიძლება თამაში მიჩვენებდე საით უნდა წავიდე. რა ვქნა, დებილი ვარ. გზას ვერ ვიგნებ საით უნდა წავიდე. მოიცა, აქ რომ მივედი ისეაც. აი, კაი, ხო. თამაში მაიძულებს ერთ ადგილას 9 ჯერ მივიდე. ო, ტიპი, რა იყო, რამ გაგამწარა. ტყვიები, კაია. რაც მეტი ტყვია, მით უკეთესი. სად არის აბა? აა, მეტი ტყვია კიდე, აღარ მჭირდება მაგენი ტყვია. არ ყოფილა უკეთესი. ეს რა პირველი მსოფლიო ომის ტექნიკა გიდგათ აქ რა არის? მე მეგონა მომავალში ვიყავით. მე მგონა განვითარებულები იყავით, თქვენ კიდე რეები გიდგათ. აი ეგრე. შენ რა გინდა პატარა მეგობარო? გავიგე. უკვე გვიანია. უკვე ძალიან გვიანია, უკვე გავაკეთე ის, რასაც მაჩვენებ. კაია. აჰა, ეგრე იყოს. მაინც უსასრულოდ ტყვეები გვექნება, დიდ ვთქვით. ეგრე. კაი, წავედით, საიდკენ ამათ არ ვიცი. ყველა მხრიდან რატო ხვდებიან იმ ჯგუფი? აა, ხვები საჯერ მეტი ვარ. კაი. ალბათ აქეთ ხო? აა, სამი კაცი უნდა მომეკლა ეგრე. კაცი რა, რაღაც ჯანდაბა. აი ეგრე, ჰა? მესამეც არ იყო მზად. შენ მოდი აქ. აი ესენი მეზიზღებია, ტიპები ზევიდან მესვრიან, ნაგლურად. აი ხა ქვევ უნდა მესვეს. პოზიცია შეცვალა. და აქ ესა ვა, არა. კიბეზე კი არა ვა, ამას გადააგდებს. წვეთ მიაწובה. ლოგიკური ხარ მეგობარო, შენი ლოგიკა აღმაფრთოვანებს. კაი, ჩამოვარდი იქ. საერთოდ არ გამოიყურება აქაურობა საეჭვოდ, საერთოდ. ნამდვილად არ არის მეგობრული ადგილი. მით უმეტეს ამათთვის. ჩემთვის არა უჭირს. მე ამ ეს გადავუდი და. ეს ერთ და იგივე მონსტრები უკვე მოსაწყენები არიან, საერთოდ არ არის სირთულე. მეგობარო რა, ზედმეტი მოგდის უკვე. მოდი აქ Mortal Kombat უნდა გაიკეთო. ცოტა Mortal Kombat-ზე სადისტობა არ არა უშავს. არა უშავს მეგობარო, დაისვენე, დაუბრუნდებით. ოღონდ დიდი ხანი მოგიდევს დასვენება და ვერ არის ეს? ეგ რა ჯანდაბაა ეს? სად გაიკეთე? სხვა უნარებიც ჰქონიათ ამ ტიპებს. საეჭვო თან ძალიან. ძალიან საეჭვო უნარები. ესე მგონა რა. რა გინდა მცენარისგან, რა დაგიშავა? მალე გაულის, მალე გაულის. თან ისეთი უნარები გაქვს, რომ ეგ პრობლემა არ უნდა იყოს. ო, მეგობარო, არ არის ეგეთი აგრესია საჭირო. აი, მოიცა, ძალიან ცუდია. აი ეგრე, მოდი. ესეც ასე და წავიდა ეხა ავჩეხოთ. იდეალური ეგრე. აჰა, მაგას არ გავაკეთებ, ესე იგი არ შედეგები ისინი, ხო? რა თქმა უნდა. გასაგებია. აი ეგრე. შემთხვევით ვაზოდ ვისროლე. ეგ არაფერი. მიდი. ოპა, Mortal Kombat სტაილის დროა. ოუ. ეგ არ იქნებოდა სასიამოვნო. კაი. კარები გაგვიგეს მაგიურად. ეს კარები მე მგონი ელოდებიან მათ მოდი დავხოცავ. ეს უაზროდ სროლას რო თავი დავანებ უკეთესი იქნება, მაგრამ არა უშავს. კაი. დესანტირების ამათ ტიპზე ვგიჟდები. საერთოდ არ ნიშნავს იმ, საერთოდ არ გავს იმას, რომ ერთმანეთის დახოცვას ცდილობენ. კაი, უაზროდ ქენი, ვიცი, დაიჭირე. აუ, რას მიბარტყუნებს? რა კარგად შემომაბარტყუნა. მეც კარგად ჩავარტყი, მაგრამ იმან უფრო კარგად დამარტყა. აუ, კიდე ჩემომარტყა. თან იმენა მაგას ვერ აიცდიდნენ წითელს. აი ეგრე. ნახვამდის მეგობარო. ესეც ვცმათ. კაი. საკმაოდ სადისტები ვართ როგორც ჩანს. ძალიან მომწონს. ეს ტიპი ევენჯერებს უნდა დაამატონ. თანოს შანსი არ ექნებოდა. თანოსაც იგივეს გაუკეთებდა. აი აქ ვიმე ტიპია თან. იმენა ტანკია ტიპი. რაღაც ჯაჭვები რომ მაგ ხელზე შემოხვეული. ესა ჯანდაბა, მოშორდით მანდედან. კაი, მომეცი მეგობარო თუ შეიძლება ახალი იარაღი, ეგრე ავტომატი მირჩენია რა უფრო გამიყურები. ნუ არის გადაწვდა. ეხა საჯანდაბაში მივდივარ. აჰა, გასაგებია. დავაი ძმა, დაარტყი ხელი. აი ეგრე გახსნა კარი და ეპიკურად გავიდეთ. მე სიარული უფრო მაგრა რომ სიამოვნებს ეგ აუცნაურო. აი თქვენ იარაღები საიდან გაქვთ? ხოჭოები არა ხართ? ხოჭოებს იარაღი ვინ მისცა? აი, რაღაც გარდაჩემ. ავიდეთ ეპიკურად. რაღაცა არასწორს გავახტი აშკარად. ბიჭებო, ცოტა რაოდენობრიულად უნდა შეგამციროთ. ზევით რა დგას ანტენა? შენ ძმაო რა დღეში ხარ? ეხა გიჩვენებ სეირს. უიმე. ეგ რა იყო? თავში მესროლეს ის თავისი რაკეტა თუ რა ჯანდაბა აქვს. ეი, კაი რა, ნუ მკბენთ, ნუ მკბენ. დაიჭირე. კაი, გავაგრძელოთ აქეთ სიარული. ხილი კი მჭირდება, მაგრამ არა უშავს. და აქ რა ხდება? რაღაც ციცარიელია, შანსი არ არის ეგრე იყოს. ხო, თქვი. ვინ გამოვიდა? ეს პატარა დებილებები. ამ პატარებს არა უჭირთ, ის დიდები არიან, საშინელებები, ძლიერები არიან ძალიან დიდები. აი ეგრე. და აი დიდი. აა დიდი დამპალი არსება. თან გაკრავება ძალიან მიჭირს. ეი, მან დრო დამახარჯინა ტყუილად. აი ეგრე. უკან, უკან. იმანაც იგივე რო გააკეთა. აი ეგრე, მოდი. მოიცა, ისა იმას გავუკეთოთ მოტარგობად წაივი. დავაი. საკუთარივე ხმლით უნდა ავრჩეხოთ. ეგრე. ტანკი დგას იქითკენ და ტანკის შეჯნობა, ჰა? რა, თქვენ თუ ტანკი ვართ. მეტი რაღა ტანკი. კაი, გასაგებია, გამიღე კარები. წავიდა ეპიკური სიახლეში შევიდეთ. ეპიკურადაც გვესვრიან. მოდით აქ. ეი, ეი, ეი. აი ეგრე. აი ეგრე, ა ტყუები არ მითავდება? აა, გუნდი. საით წავიდე? აა, ეს რაღაც ჯანდაბა ხდება? ესა არის. საიდან გამოიღეთ შეიძლება ვიცოდე? აა, სხვანაირებიც არის, გეუნებით ამ ტიპს. ო, სამწუხაროდ. რაღაც რენები აწერია მკლავებზე. შევტენოთ შიგნით. ეს რა არის? რაკეტაა თუ ჭურვია თუ ბომბია თუ რა არის ეს? საით მედივარ? რაღაცა ფენი ხო, აი არ. აი მე მგონი იქ ხო? აი. აა აი ტყვიებიცაა. ტყვიები ავიღეთ. ავიღეთ და ეს რა არის? აა მე მგონი ბომბები ხო? ხო. მოდი ხელი ვტენო. გავხსნათ ეს მაგიური კარი. კაი, მოიცე. გუთი. აა, ვერ გავარტყი. აა, დაიჭირეთ, დაიჭირეთ. აი ეგრე. აა, შენ დამპალ რო არსებობს, შენა, მოდით აქ. აი ეგრე, მოდი. აუ, რა კაი არის ამდენ არსებას ერთიანად ხოცავ. რაც სასიამოვნოა, ისინი ძალიან სუსტები არიან. მაგრამ ეგრე არ გრძელდება ხოლმე ყოველთვის. არ დავტენოთ. წავიდა. დავუაროთ. შენ მოდი აქ მორტალ კომბატ სტაილის დროა. უი, ეს მორტალ კომბატიც არის უკვე. მოდი აქ, წავიდა აქ, რა დაუჭირა ტიპს. არა არის პრობლემა, თქვენც მოყვათ. აა, ნახეთ, დამიზნების გარეშე რო ისვრი, ძალიან ცუდი სუსტია. კაი, არა უშავს არ მჭირდება რაღაცას. კიდევ ერთს არის შიგნით. აა, ავიდეთ ზევით, ზევით მივდივართ. აი, კიდე მესვრიან, გამანებეთ აუ. თან წამლავს მე მგონი რაღაც. ზევით რაღაც ეხაპება. აი ბომბი. მე მგონი ბომბია. რა, სხვა მხარეს მიდის, რა, არა უშავს. აბა. ხო, მე მგონი. კაი, გასაგებია. ეს ჰაერის ფილტრებია გზევით თუ რა არის? ხო, მოიცა, რა ჰაერის ფილტრები? სანამ ჰაერის ფილტრებზე და კაი ცხოვრებაზე გადავალთ, მანამდე მოდი თქვენ არ დაგაუწყდეთ ვიდეოს დალაიქება, დაკომენტარება და არხის გამოწერა. ასევე გააზიარეთ ვიდეო, რომ მეტი ნახვა გქონდეს და უფრო და უფრო ჩქარ-ჩქარად დაიდოს ვიდეოები, ამით ძალიან ეხმარებით არხს. კაი, მოდი ეხლა მაგდენი ზეპირ საუკი და რა ხელი ვტენოთ ამას. ვნახოთ რა მოხდება. დენი ჩავრთეთ, მაგარია, დენი ჩავრთეთ. კი, კაია, კარგად მუშაობს დენი. ამისთვის მაგისთვის ვიწვალეთ მამდენი. რა? აა. კაი, დენი ამათაც უნდათ როგორც ჩანს. აი, ცოტა ბევრნი მოდიან. აქედან გავალ, ხავ, მე რა. მე ხო გოლდ ანიმაცია. ამას ეხლა რა მაგარი რაღაც უაზრო იმაშია. უცნაური სტილია ძალიან. აა, აქ ვერ ვარ ხო. აა, შეგრძნობი არა, იქ უნდა ვარ ხო? აა, დაიჭირათ მეგობრებო. აი ესე. თქვენ დაიჭირეთ? აა, მოიცა ეგრე. დაიჭირე? შენ დაიჭირე? დია დაიჭირე? დაიჭირე? აჰა, იყრის, მაგრამ რავი, ამოდიან მაინც. აა, ისინი კი არ ამოვიდნენ, მაგრამ მე დასკვნამდე რა. არა, ამოსვლითაც ამოვლეთ. აჰა, აფეთქე ეს. დამიჯერე, ჯობია რომ ავფიქროთ. აი ესენი ამოდიან, სამ ამოვიდნენ ჩავხოცოთ. ვერა ხო, აღარ მაქვს ხო. აი მოდით. იარაღზე მაგარია ეს ჯანდაბა რა არალოგიკურიც არ უნდა იყოს, მაინც რატოღაც იარაღზე ძლიერია. აი ეგრე. მოდით. მაჩვენეთ რა შეგიძლიათ. ეს ნახე რა დღეშია. დაიჭირე. ჩავხოცოთ. აი ესე. კაი. ამდენი უნდა მოვიდეს განა რომ დაწყნარდნენ. როგორ დავაჭედოთ რა? ტყვიები არ მქონდა და როგორ დავაჭედო? უიმე რამდენი არიან, უბრალოდ კატასტროფაა უკვე. აა, მაგენ დამიჭირა. მოიცა, იქ იქ. მოდით დავაჭედოთ და აი ეს გვჭირდება. უნდა დავაჭიროთ. აჰა, დავაჭირეთ. იმის მიუხედავად მე არაფერი არ გამიკეთებია. და რა ხდება? აა, ნახო, ხო, რა მაგარია. და რაღაც აფეთქი რა. რა მორჩა, რა იყო, რა სად ჯანდაბა იყო. და ისინი სად გათქნა? ხო, კი, ეგეთი ცოტა მორბოდა ცოტა ხნის წინ. აა, ტყვიებიც გაუთავდა. აჰა, კაი. აი, ანიმაციურად კარგად არის გაკეთებული. საერთოდ რა ჯანდაბები არიან, რას აკეთებენ? გადაგვძახეთ ქვემოთ. არა უშავს მეგობარო, ალბათ ერთი ხუთსართულიანის ზომიდან ჩამოვარდი რა, მეტი არაფერი. და ქუდი მოიხადა. მეგობარო, რკინები გაქვს შუბში გაჭრილი. რკინები გაქვს მეგობარო შუბში. არა უშავს კაცს. გიხდება. კაი, ეხა ჩემი ქვა ითია? ქვემოთ ჩამომაგდეს და ეხა ჩემი ქვა ითია, დიდი მადლობა. აა, სეცხლი არ მაქვს? მოდით მაშინ თუ უკვდავი ვარ. რა დღეში ხართ? ისი ამაზე მეტი დავხოცე ზევით, მაგრამ არა უშავს. მე მგონი გაამარტივეს პირიქით. აუ, სულ წითელი აქვს. აა, სისხლი წითელი აქვს ამას. რავი, ხოჭოები არიან, რავი, მწვანეც რო გონენ, ან ვარდისფერი არ გამიკვირდებოდა. აუ, ეს არ არის კაი. აა, შორიდან ჯერ დავაკლოთ ცოტა, ცოტა დავასუსტოთ. რა იყო, ინფინიტი ტყვიები გაქვს? მოდი, წავიდა Mortal Kombat სტაილი, აი ეგრე. ტიპი რა ეპიკურად აკლავს, რა იყო? ზალა არ ვიცი რა, მეპიკა გაქვს ძმა. ის ნახე რა დღეშია იქ ზეით. კიდე მოდიან. აა გრენადები არ მაქვს ხო? არა. ორი ერთად? კაი და ცოტა ბევრია. ცოტა ბევრნი ხართ, არა უშავს. თან ეს დეფენსივ დარბის ტიპი. აი ეგრე, კაია, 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 კაია. მიდი, დავაი, სამ იმას მიზავს. აა თან ამას ვაკეთებ, ამასაც დემეიჯი ადგებათ რატომღაც. აი, ხო. აა კაი, მიდი, მიდი, მიდი. მოდი ეხა ეპიკურად ახლოდან ვებრძოლოთ. აა ჯანდაბა ეპიკურად ისიც გვებრძვის. აა წავიდა, გავხერხოთ. ეგრე შენ მეგობარო, ზედმეტი მოგვდის. ეს ნახე რა დღეში რა. ისინი ბალეშიკობენ თუ რას აკეთებენ. სანამ გადმოვალ დავხოცოთ და ეს რამდენი ხანი მოგაგრძელდეს. აა რაღაც კიდე ჩამოვარდა. აა ის ცოტა დიდია. ის ოდნავ დიდია, ოდნავ სულ ცოტათი. აა ისეთი კი არაფერი, უბრალოდ ალბათ გამსრისავს ერთ დარტყმაში. მოდი აქ. ეს შენ გიჩვენებს ეს. უ რა დემეიჯი გამიკეთა? არ ვიცი რამდენი გამიკეთა, აშკარად მწარე იქნებოდა. გამწარდა, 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 გამწარდა. უ რაღაცებს მესვნის. სროლებს არ ვართ. ჩამოყალიბდი შენ ახლო დისტანციიდან მებრძი თუ შორიდან? უ, მე კიდე დამარტყა. უ, კაია. ო, რა იყო? ესე ეს პატარები მაინც მომაშორეთ. ჩამოყალიბდით როგორ მებრძვით? აა, დამიჭირა. ამ ანიმაცია, ანუ ეგრე უნდა მომხდარიყო, მოხლა შეუძლებელი იყო. აა, ჩვენ კარგად არ მიგვდის აშკარად საქმე. აა, არ არის სასიამოვნო აშკარად. მეც კი ხვდები იმის მიუხედავად რომ არ ვგრძნობ. გარჭობილი ქონდეს რაღაც გიგანტური სხეულში, არ არის კარგი. აა, ნამდვილად სიმპათიური ხარ მეგობარო. აი, ეხლა უფრო სიმპათიური ხარ. მონგრეული ყბა გიხდება. ნაღდად. მადლობა, მაგრამ შეგეძლო ცოტა ადრე მოსულიყავით. წინააღმდეგი არ ვიქნებოდი მართლა. სერიოზულად, არ ვხდები. კაი, თამაში ცოტა საეჭვოდ გრძელდება, საეჭვო ადგილას ვართ, საეჭვო ხომარდში. კაია, ნამდვილად. შიშველი ტიპი წევს და ჩვენ მაგას გვაყურებინებენ, იდეალურია. აა მეგობარო, <laughs> აშკარად საეჭვოდ გვაქვს შრამები. მე მგონი რაღაც მომენტში თავის გარეშე დარჩი. მე მგონი ტირანიდები არც ისე ცუდი ტიპები არიან, შეხე ტიპს რა ჭირს. ყველგან რკინებია გაყრილი. ამას ვაფშე ხერხემალი აქვს. კაი. შანსი არა, ვერაფერს ვერ ვიგებ. აი გენაცვალე მაქვს სახეში რა, რა ლამაზი სახე გაქვს. აჰა, გასაგებია, აბა რა, მეც გეთანხმები. აა, ტიტუსი ქვია. ტიტუ ქვია, ტიტუ ქვია რა იყო რა, სახელი მაგე მოიტიტო. რა, მეც სულ მაგას ვამბობ რა, მეც სულ მაგას გეუბნებით. კაი, ძირითადად ბევრს პლიკიდნენ აშკარად, მაგრამ არა უშავს. აჰა, დაახლოებით არის მე-2000 2000 საუკუნე და კიდე ნაწილს რაღაც ჯამბელს იყენებენ. ნუ მე მგონი რაღაც სხვა იმას მოგცემენ ახლა დავალებას. აი ამის ჯავშანი მაგრა მომწონს რა. საინტერესოა. მაგარი თამაშია. მაგარი ეპიკური თამაშია და მოდი ამ ეპიკურ მომენტში დავამთავრებ ვიდეოსაც, ძალიან რო აღარ გაიწეროს. დაალაიქეთ, დააკომენტეთ და გამოიწერეთ არხი. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა. თუ მინდათ რომ ვიდეოები გაგრძელდეს და ეს თამაში გავაგრძელო და ვნახოთ როგორ მთავრდება ყველაფერი. მოდი ვიდეო ავიდეს 30 ლაიქზე და გავაგრძელებ, ვნახავთ როგორ დამთავრდება ეს თამაში. საკმაოდ მაგარი თამაშია, საკმაოდ გრძელი კი არის სხვათა შორის, მაგრამ როგორც იცი, კაი თამაშია. ვერ გავიდა წლის საუკეთესო თამაშთან, მაგრამ ახლოს იყო. 2024 წლის ერთ-ერთი საუკეთესო თამაშია. ნუ კაი, მოკლედ, ზედმეტი საუბრის გარეშე დაგემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მაშ კარგად.